მოგესალმებით, შემეთქვალ მაყურებლებო. ჩვენ ორი კაცი დარჩა და ძალიან მეშინა და ვერ გავდივარ. მე კიდე სოლო. დაველოდოთ მოვლენებს. ბიჭო, ახლა რო გადავრჩე ა ბექა. წამევიდა. აუ, ბოლოზონ არი უკვე, მგონი. აუ, თხო ზონა მიჯიგრე რა. აუ, შენი. ძანელა მოდიშ. აუ, ისინ დუო არიან ყველა ვარიანტი. ჩემი არ გავალა აქედან. აკა. აბა, უკან სახლი არ არის. ნა? ზევით ხო არ გავრისკო. ხო. Эмоцда 4-я. დავატირე რა. ფუ, ჩემი. არა, გავარტყი ძალიან ბევრი. აი, ბიჭო, რა ჩემი კაი. რა ხელი წავაგე, რა ხელი. შენ რა ყოფილიყავი, ხო მე ვიგებდი. ა, ხო მე ვიგებდი, მეთხარი. რას მე ვიგებდი, მე ვიგებდით. რო წაყვედი იქ რა იგინდა ბიჭო, ზონაში რო არ მოყვება და ცოტა. ორი საათია. ა? ვერ მოვასწრებთ. შენ რომ ეზე მიდიხარ? რა რა. აი. ბებო. დე. ვაფ, ამ და შენ გამოყვები. აი, კადი მადა.
Italiano. Bella arma, siamo in fondo. Auch mal zur Sonne schauen wir weg. Da war es ein Mogdi. Արցախը արփորակի Man kann auch in hier. Schön, wie die dauert ihre. Aber wenn man nicht mag, dann. Bitte, hoher Job, ich habe immer das Ewige, der Tug war so nice. Kartueli. Merkatashvili. Merkatashvili, ეძერა. Gane bi mag bicho.
წევედი კაცო მე. მილტამდე თუ მივედი კაი. ვეკა გაფიცე, ბრატო მოდიხარ ხოლმე აქა. ასე ზონაში. კაილოთი აბა. ახლა კი. ზონა წამევიდა და იქნება იფიქრო. შვიდას მეთია. შენი დედა ვატინე, მოდი მაქანა თუ ყავს. მე შევალდა შენი არ ვიცი. ბექა! წამოდი ბიჭო, რა იქნება? ხიძე ვართ ყველა ვარიანტში გადასასვლელ. ეგა თუ მან ნახავ მანქანას მოვალ შენ. მე რა ვაიკადრება თაქ მოსულა იმშრო ბელძაღმის. ჩემ თავზე აგდი. მოდიხარ. უდეინო ყავ. არ არის მანქანა. მოხვალ. აუ, მე შეიძლება ახანა მანქანა ვიპოვო. მართლა? წوانه ტყვია. ბექა კაცი რომ ყავს.
მიყვარდები ბიჭო. ლაზასები. წადი ბიჭო. Дяди. Да, ведь, да. А я им сахлам шевал, да их нема лут у нах. Ра лути биджа, ама жерлава лути. Чем лезь на юбе? Пиджа, вы не чертали твои битары? Видео исмо. Эмод. Так, айн. Ара, иси ари галутули. Хи! Ауэм локт. Самод видео эрти дро вигуинда. Ты же твоеби минда, мети арафери вообще. А вы я кай минда мумихтеба. Твоеби сулара. Эртиани дизна. Бега. Сажа. Хи, ес. Так, а мы скуем его. Видео. Хиди. Хиди вар. Когда сошлели. Там оди даже китуар да гуэнзрел. Эрти когда шатани мак с дарчени. Уе. Эмоц. Чем мы сроли? Садан. Почему агрессивный? Чамуагда. Хи! Бог тагач. Тан картвей.
Ay, es un regalo a tres meses.